What's up, guys? Დაგიბრუნდით მორიგი Brawl Stars-ის ვიდეოთი და დღევანდელ ვიდეოში გავხსნი პრინციპში ვიყიდი Jet Sky Jack-ის skins, რომელზეც ცოტა არ იყოს დამაგვიანდა ვიდეოს გადაღება, თუმცა 50 მოგების შემდეგ Power League-ში შეუძელი და გავხსენი ეს skin-ი, თუმცა რეალურად რომ გავხსნათ, უკვე გვჭირდება 25000 star point-ის დახარჯვა, ასე რომ მოდი აქვე ვიყიდოთ ეს skin-ი როგორც იქნა. Wins ვერ მოახერხეთ 50 მოგება Power League-ში. Სამწუხაროდ ამ skins ვერ იყიდით, ნუ ვეღარ იყიდით და როგორც ხედავთ, shop-ში გვაქვს უფასო mega box-ი ახალი განახლებისთვის. ეს საჩუქრად გადმოგვცა თამაშმა. Ну, მე რაში მჭირდება, არ ვიცი. Ну, თუმცა როგორც ჩანს, მჭირდება, იმიტომ რომ 10 იმციმა და აქ იქნება, რა თქმა უნდა, ახალი ვუს gadget-ი, ძალიან კარგი. მოდი ახლა მოვძებნოთ ჩვენი Jack-ი. სად არის ჯანდაბა? ესე ძასე და დავაყენოთ ჩვენი ახალი skin-ი. ასევე დღევანდელ ვიდეოში დაუტესტავ ახალ game mode-ს Showdown Plus. ყოველ kill-ზე ამ game mode-ში მოგვემატება 1000, ასე რომ რაც უფრო მეტ kills გავაკეთებთ, მით უფრო უკეთესი იქნება. მართალია, ამ map-ზე დიდად Jack-ი კარგი brawler-ი არ არის, თუმცა მოდი მაინც დაუტესტოთ. ესე ძასე დაიწყო ჩვენი პირველი match-ი და მოდი პირდაპირ წავალ ცენტრისკენ. აქვე გავტესტოთ გასულის ეფექტი, რომლითაც, როგორც დაინახეთ, ბრძოთ რომლის გამოყენებითაც Jack-ი ისრის წყალს, თუ როგორც არის რა აფქვევს. კარგი, მოდი ავიღოთ ეს power cube-ი. აქ ცოტა ფრთხილად ვიყოთ, ვინმე არ შემოგვივარდეს. როგორც ჩანს, ძალიან ბევრი შელია. და მოდი პირქით გავანადგროთ კიდეც, ძალიან კარგი. ესეც ვიცოდი. არა, უშავს, გავაგრძელოთ თამაში, პირდაპირ წავალ ორყუძე და წესდარგით მარტივად დავჯერდები, არ გამიჭirdება აქ. რიკო თვილაც დილობს, ფიქრობ ჩემთან ფაიტს. უფს, მოდი გავიქცეთ, აჯობებს. აუ, მაინც რომ მათ. კარგი, მოდი ახლა წავალთ ცენტრისკენ პირდაპირ და ოო, აქ საინტერესო ფაიტი მიდის. მოდი გავანადგუროთ. ხო? და მოვეცალოთ უკვე მარცხენა მხარეს, რადგან იქეთ არის შელი, როგორც იცით. გავანადგუროთ ედგარი, ძალიან კარგი. შელი, აბა გამორაშე თუ მაგარი ხარ. ხოდა ფრივალთ უნდა ვიყო, შეიძლება ეხა სუპერი ქონდეს. ო. ოუ, 300 HP-ზე გადარჩა და მეორე შელი დაუსულა იქ ეს სიცოცხლემ. ძალიან კარგი. მოდი ავიღოთ ბო, ამ მეპისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ბრაულერი და იმედი მაქვს ამჯერად მაინც შევძლებ და მოვიგებ. ედგარ, ცენტრში არ წამოხვიდე, ცენტრი ჩემია. კარგი, მოდი აქ თან დავდგათ gadget-ი. ბო გააძლიერეს, არ ვიცი იცით თუ არა. აუ. კარგი, ცოტა იყოს და ფოკუსირება მჭირდება თამაშზე. დავატყობ რომ ვერ თამაშო. არ მაინტერესებს, ვთამაშობ ისევ და ისევ Jack-ით. და ახლა ვერაფერი ვეღარ შემაჩერებს. გინდ შელი, გინდ ბო და გინდ ვინც არ უნდა იყოს. შუაში ბაზი არის, ფრთხილად უნდა იყოს ასევე შელიცა. კარგი. 1 2 3 მკვდარი ხარ, კარგად იყავი. ზევით ბაზს ვხედავ, 3 power cube აქვს. აა, 5 ქონია. საინტერესოა. მოდი ვარ შელი უკნიდან გადგები, შეარასწორო. ვა, ბას, როგორ ხარ? კარგად იყავი. მოდი აქ შელი, შენი დროც მოვიდა. ოჰო, ეს უკვე არ მომწონს, შელი შეიძლება სუპერი ქონდეს. აუ. ხო თქვი, ვერაფერი ვერ შემაჩერებს თქო, მაგრამ ხოლმე ხოლმე კემპერი თუ შეძლებდა ჩემ შეჩერებას. Plus 1000. Nice და ო, plus 2, იმიტომ რომ 2 კილი გავაკეთე და სიკვდილის გამო სამწუხაროდ უკვე minus 1. და ახლა უკვე მოდია შენი. აუ, აუ, რამდენი ბოა. ვაიმე, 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 აქ რა ხდება? არ მაინტერესებს ერთი ხელი როგორ ვერ უნდა მოვიგო. ვინც არ უნდა იყოს, გინდ ბო, გინდ შელი, ერთი ხელი როგორ ვერ უნდა მოვიგო ნუბებში. მოდი თავ თქვენ კემპერებო და ვინც ხართ? აი ხა გავგიჟდი მართ, რაღაცას დავლეწავ, ეხლაც რო ვერ მოვიგო.
მოდი ვიციმეროთ. იე, let's go, ბო, მიყვარ ხარ. არ მესოლა ხა თორე ჩავს. არ მესოლა ხო და ეგრევე გაისოლა. Nice. ეს ორი power cube მინდა. სასტიკად. გავანადგუროთ. ისევ ბო, ისევ ბო, ეხა როგორ შევიდე ცენტრი? მე რეკი ძევით შელი, რომელიც უპეს აუსებს და თავს გამიხევს. აუ, გადი რა, ელ პრიმო რა გინდა, რა გინდა. ვიცი რომ სიკვდილი გინდა, მაგრამ მე მაინც შემარგე. არ უნდებდები, არ მაინტერესებს. უნდა მოვიგო, არ მაინტერესებს. ბოლოს კი ჩამოვალ 0000-ზე და მე როგორი მოვიგებ რა უნდა მოგებას. შენ ხვდები ან 2-3 და 4 power-ი თუ რაც არის ბრაულერები. 4 level-ის ბრაულერებს მეც მოვიგებ და რავი. ისმერი მოვიგებ. ამონკლავს მაინც ექშელი ან სხვა. დანიშნულობა აქვს. ველოდები კარგ მომენტს და ვურაშავ ტარას. 1 2 3. გავიქეცი აქედან, აბა კარგად იყავით. შუაში ხა როგორ შევიდე? შეგვინთ არის 3 power cube-იანი ბული მინიმუმ. ასე კიდევ მინიმუმ 1 შელი. ეს რეებს აკეთებს. ეი, კლაუს, საწყალ პრიმოს. ელ პრიმო. მოდი აქ. სამწუხაროდ მაინც გეილმა მოკლა პრიმო, კიდე კაი მე არ მოუკალი. არ მინდოდა ელ პრიმოს მოკლა. მაგრამ ჩემი star power-ის გამო მაინც მოკდებოდა დიდი ალბათობით, ვინმე დიმეჯი თუ მიკეთებს რაღაც პროცენტებს, მე ვაკლებ ჩემი star power-ი ხვებს. LOL. პლუს 4, yes. მივდივარ პირდაპირ ცენტრში, იმიტომ რომ დავიყავო ცენტრი. ეს ხო ბუჩქებიდან ხედავს. ვერ გიტა. ქენან რიკო ეხა. აგარ მინდა, მადლობა ვინც ამიდოს უყვეთ, ძალიან კარგი გეიმოდეს. უბრალოდ დღეს აქ ჯეკი კარგი ბრაულერი არ არის, თუმცა მაინც სხვა ბრაულერს რა ვიყო ვერ თამაშობ იმ ბრაულერით კარგად, იმიტომ რომ მომდენი თასი დავიკელი დღეს. არ ვიცი. არ ვიცი.